დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ყველა მამრისთვის ძალიან რაღაც გულთან ახლოს მისაწანი თემა, იმიტომ რომ ბავშვობიდან, რაღაც თინეიჯერობიდან ყველა რაღაც მეგობრები, ძმაკაცები, არ ვიცი კიდევ ვისთან შეიძლება რომ შეხება გქონდეს, ყველა რაღაცა გიკაკუნებს, რომ მალე თუ ამთავრებ შენ საქმეს, короче, ბანძი ხარ და რაღაც კაცად არ ვარ გიხარ და აი რაღაც ყალეობები. ეგ არის ყველაზე დიდი ტყუილი. ეგეთი კონსპირაციული თეორია მეორე მე არ ვიცი, ანუ არ არის ხალხო ეგრე, ანუ უბრალოდ საპირისპირო წარმოედგინეთ, ანუ თქვენმა პარტნიორმა რო თქვენ პარტნიორს რო იგივე რაღაც დაემართოს, ანუ მაგის გამო შეურაცხყოფილად იგრძნობთ თავს, ან ნაწყენად, პირიქით გაგიხარდება. უბრალოდ შენ თუ დაგემართება იგივე რაღაცა, ანუ არ უნდა დაждდე მე და ცხვირპირა, ანუ ჩამოგტიროდეს და ბოდიშები არ უნდა უხადო, რომ აი მე ისა დამართა. არა, პირიქით, კომპლიმენტები უთხარი, როგორი ლამაზია, როგორი მიმზიდველია, როგორი კარგია, რომ ფიზიკურად თავი ვერ შეიკავე. და ყველაფერი იქნება ძალიან მაგრა. ანუ მალე დამთავრება არასდროს არ იქნება პრობლემა. მთავარია რომ ნელა დაიწყო. დრო დაუთმე, ენერგია დაუთმე, ყურადღება დაუთმე. არსად არ უნდა გეჩქარებოდეს. გააკეთე ეგრე, დაიწყე ნელა, დაამთავრე სწრაფად და არასდროს თითქმის არც ერთ ქალბატონთან არ გიქნება მაგაზე პრობლემა, რომ რაღაც მალე მორჩი. ასე რომ მაგაზე არ ინერვიულო. ან რა გინდა მითხრა რომ მართლა გჯერა იმისი რომ ყვებიან რომ აი როგორი მაგრები არიან რომ აი რაღაცა 2 საათი ნახევარი აი საკდა რა ქვია ხერხა და კარგი რა ჯერ ერთი ვის ჯერა მაგისი და მე თუ მართლა ეგრე იყო და ანუ რანაირად არის ეგ კარგი ან სასიამოვნო ანუ ბრო ანუ სამსახურში არ ახარ ანუ რატომ მუშაობ ანუ 2 საათი Come on, man! Olimpiadაზე ხო არ ხარ, ბლედ?